Sen işine vesile takılmış şu sakıbiden de çöğünün praktik edin gavun dinleri sizin de yapmış olur. Ben de kanım yoksa. Coaches need to learn more than the rest of referees. Yes. Maybe some of them being a sakıbiden. I'm suspected, although I came here for this meeting, we can, whether it's with the coach development, coach education, or with the players, strong men's national team, very strong now, participate every year as well. So it's really very important to know. Ის სემინარები, რომელიც ხელს შეუწყობს ქართველი მსაჯების, მწვრთნელების, ინსტრუქტორების და ასე შემდეგ მომზადებას. Ეს ძალზედ მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს კომპონენტი, რასაც ვქერ თამაში, ყოველთვის იქნება თუ ნებისმიერი სათამაშო სახეობა, ყველგან არის ჩართული მთლიანად მთელი კოლექტივი, მწვრთნელი, მსაჯი, მაყურებელი, მდივანი და ანუ ორგანიზაციული საკითხები. შესაბამისად, ის საერთაშორისო გამოცდილება, რომელიც აქვთ ექსპერტებს, საერთაშორისო მიზანშეწონილი, რომ ყოველთვის მოწვეული იქნება და გაზიარებული იყოს ეს გამოცდილება. რასაკვირველია, ამით ყალადურთის განვითარებას ხელი შეეწყობა ყველა დონეზე და თუნდაც ისიც ახლა მასთან საუბარში, ექსპერტთან საუბარში წავუნიშნეთ, რომ არა მარტო მსაჯების განათლება საჭირო, არამედ მწვრთნელების და მწვრთნელების შემდგომ თვითონ მწვრთნელმა უნდა ჩაეტანონ ის სპორტსმენებთანაც, იმიტომ რომ სპორტსმენი ტაქტიკა და ტექნიკა ეს ერთია, მაგრამ თამაშის წესები ცოტნაც აუცილებელია, რომელიც მას ხელში უწყობს თავისი პოტენციალის სრულ გამოვლენებაში. ძალიან მნიშვნელოვანია ფიბა ევროპის საშტატო საჯარო კომისიის თავმჯდომარის ვიზიტი თბილისში, ჯერ ერთი რომ ჩატარდება სემინარი, პლუს ამასთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანი ის, რომ ხვალ დაესწრება ტურს, სადაც ნახავს თვითონ თამაშის ორგანიზებას, პლუს ამასთან ერთად კომისრებს, საჯებს, შეხედოს ყველაფერს პლუს მინუს, ყველაფერი დაითვლება და როდესაც უკვე ის ჩავა უკვე ფიბაში, იქიდან გამოგზავნის წევრის თუ რა მინუსები იქნება და რა პლუსები, რომელიც გასწორდება. ამასთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანი არის ერთის მოადგილესთან ბატონ თამასთან საშეხებოდ, რომელიც სადაც იყო საქმიანი საუბარი და ფიქრობ, რომ ის რაც ერთმანეთთან ილაპარაკეს, ეს ყველაფერი შესრულებადია და ეს შემდეგშიც უკვე გაგრძელდება. The main reason I came here is to work a little bit with the officials, the referees, to try and improve the officiating and to try and help them with the development of the referees for the competitions. It's very good to meet with the Deputy Minister this morning. We shared a lot of ideas. He's very active in handball, but there's a lot of similarities between handball and basketball. And it's good to hear that the things that they want to do to develop basketball in this country also reflects some of the things that we also want to do. And it was good to know that the relationship that must exist between us as the international body, the federation and the government is one that we will probably work on in the future to help the Georgian Basketball Federation.